ჰომო სოვეტიკუსის ფენომენი ეგ არის. უნდა იცოდეს საზღვრები, ვისთან რა, როდის და როგორ შეგიძლია რა თქვა. ანუ რეალურად შენ ხარ გახლეჩილი ადამიანი. აი ეს გახლეჩილობაა, რომელიც საბჭოთა მემკვიდრეობიდან მოყოლება. და არ გვჯერა იმისი, რომ რასაც ვფიქრობთ, ის უნდა ვთქვათ, რადგან ადამიანები უპირველეს ყოვლისა ვართ სოციალური და სულიერი არსებები, გადარჩენა არ გულისხმობს მარტო იმას, რომ შენ საჭმელ სასმელით იყო უზრუნველყოფილი. აი ეს ხალხი, რომელიც გარეთ დგას ის 10-13% მთელი მოსახლეობის, რომლისთვისაც ღირებულება არის თავიანთი ადამიანური გამოხატვის აუცილებელი ფორმა. ერიხ ფრომი წერდა, რომ მე არაფერი არ მაქვს გასაყიდი ჩემი შრომის გარდა. აი ეს ხალხი დგა გარეთ, ვისაც არაფერი სხვა არ აქვს გასაყიდი საკუთარი შრომის გარდა.